მარტო იმიტომ გაუმარჯოს დიდ რუსეთს თუნდაც, რომ ისი არსით ჩვენი მსგავსი ერთმორწმუნეა. თუ გადავხედავთ ისტორიას, გვიცავდა მუდამ და ქრისტეს რწმენა შეგვინახა მათმა ბუნებამ. ამდენ მუსლიმს რომ გამოგვიჯა ლამის ხელიდან. რუსეთი იყო ჩვენი ფარი, დედა, დამცველი და უფრო მეტიც, სწორედ მათი მადლობელი ვარ, რომ არც სპარსი ვარ, ან და თურქი და ვარ ქართველი. მოდი გავცუროთ ისტორიის შავთეთ მორევთან. ვახტანგ მე-6-ე დაგვიფარა, როცა იკორთან და ის თუ გახსოვთ ეგ ევროპა როგორ მოგვექცა სულხან საბარომ დაამცირეს ლუდოვიკოსთან. ანაც ტრაქტატი გავიხსენოთ გეორგიევსკის, როცა ირანი საქართველოს აღარ იმდობდა, გადაგვარჩინეს როგორც ძმანი დარად კიევის და მერე მთელი საქართველოს იქნა მშვიდობა. რა, ომი გინდათ? იერსახე დავკარგოთ ძველი. პეტრეა მოინდომოს თუნდაც პავლობა. ევროპა არის გარყვნილების მატარებელი, რომელსაც მოაქვს სიბილწე და მამათმალობა. დაიცა ძმაო, აგერია რაღაც თავიდან. არ მსურს ტყუილის გაჩენილი გერი ვიშვილო, ახლა მოუყვები მატიანეს დასაბამიდან და დღესაც ხდება, მოდი ეგეც მიმოვიხილოთ. რით გადაურჩით მტერთა თარეს ამდენ ბალაგანს, ეს ჩვენი გენის ნაწილია და წესისა. ერთი ქართველი უსაშველო დიდი ძალაა, ორი ერთად კი იმედია გადარჩენისა, სწორედ ამიტომ დააშორეს ხვიჩა და გოჩა. სწორედ ამიტომ ყოფდნენ ხოლმე შუაზე მტრები, ან საერთოდაც არსებობდა რუსეთი, როცა ქრისტეს შობამდე ოქროს საწმის ვიცავდით მხრებით აქ ულაშქრია პომპეუს და რომაელთა ჯარს. წარმოვადგენდით საკვირველს და ცოტა უცნაურს, ჩვენ ვართ ის ერი, ვინც გაუძლო არა ბოსმას, პარს და ვერ გაგვტეხთო შეასმინა თვითონ მურვანყლუს. მყარად ინახავს ისტორია ჩვენს თავგანწირვებს. განა ყოველთვის გვილხინდა და ვკრებდით იელებს გვიჭირდა, მაგრამ ქართლის მეფე გიორგი პირველს აზრად არ ჰქონდა და ჰყოლოდა ბიზანტიელებს. ვახტანგ მე-6-ე სულხან საბაჰო რთული დროა და ლუდოვიკოც მახსენდება უფრო კატებთან, მაგრამ რუსეთი შუამავლად სათყავდა, როცა დადიანები მეგობრობდნენ მიურატებთან. გეორგიევსკის ტრაქტატით კი ვიტყუეთ თავი. თითქოს ირანის ინტერესი ამით უქმდება, მაგრამ რუსეთმა დაარღვია მალევე ზავი და მრავალი წლით ჩამოგვართვეს თავისუფლება. ამის მერე კი პერიოდი არც თუ ამაყი. იუნკერების ამოხოცვა მძიმე დროება, როცა სამშობლო გამოგლიჯეს მარო მაყაშვილს ხას კი წაართვეს წილხვედრილი სარწმუნოება. მერე საბჭოთა პერიოდი უხთოთა მარში, უსამართლობა დაშინება შავი წერტილი და ახლა ხშირად რომ სეირნობთ იმ ვაკის პარკში, იცით რამდენი ქართველია იქ დახვრეტილი. კარგი ვთქვათ, მოდი შევურიგდეთ, ვიცვალოთ მხარი. გუში ნაწყენი დავივიწყოთ, ვთქვათ ხელისვე, მაგრამ თვალებში ჩამხედე და ისე მითხარი მაშ, რისთვის მოკვდა ჩვენი გმირი ანწუხელიძე. რამდენი სისხლი გავიარეთ პატარა ერმა, შინდისი გახსოვთ, სინდისის და აგვისტოს ომი. ტელეფონზე რომ ვერ მოუსწრო ონიანს ღვდელმა და ლოცვის მერე ყუმბარაზე აფეთქდნენ ომი. ახლა დანარჩენს არ სჭირდება უკვე სკოლი, რადგან ყველაზე მთავარს ვიწყებ, ყური დამიგდე. რისთვის სჭირდება საქართველოს დღესაც მსოფლიოს? ჩვენ ვართ ევროპის აზიასთან მყოფი კარიბჭე. ამერიკაში 11-ია მოკლედ სექტემბრის. კარგად ნაცნობი ტერაქტი მოხდა თუ შექმნეს. იწყება ომი. ლიდერები მოკლეს სექტემბრის და მერე ერაღს გაუცვლიან ავღანურ შედეგს. სწორედ ამიტომ ამერიკა დაუწყებს ზებნას. აღმოსავლეთში ანუ ჩვენსკენ მოკავშირეებს. და როცა რუქას გადახედავს ან ხალხის ნებას, ჩვენ შეგვარჩევენ შესაბამის ძალად პირველებს. ჩვენ ძლიერ გვიჭირს, სიდუხჭირეთს მის როლს ასრულებს, რადგან აქ ხალხი პარლამენტში შევარდნაზეა. პრეზიდენტად კი რუსეთსა და უფრო სასურველ ევროპას შორის გაჩხერილი შევარდნაძეა. ამიტომ ჩდება სათავეში ახალი ძალა. ამიტომ სტუმრობს ჩვენს ქვეყანას უმცროსი ფუში. თითქოს ეგაა, გავიმარჯვეთ, გადავჭით, მაგრამ ყველას თავისი ეშმაკური გეგმა აქვს გულში. დათვით ხიზლდება. გამჩენმა რომ დაგვიმეზობლა. რადგან მართავდა საბჭოეთს და თავად ქართველებს, ის განგვიხილავს არა როგორც გულით მეგობარს, არამედ სფეროს გავლენისას, რასაც ართმევენ. პილატესავი დაიბანეს მაშინ ხელები. ნატოშიც კარი მოგვიხურეს ცოტა მანამდე, რადგან ნავთობი და ელექტრომატარებლები სწორედ რუსეთის გზების გავლით ჰქონდათ მალანთვე. ასე დახურეს საქართველოს აბრეშუმის გზა, ომში გაწირეს ვაჟკაცები, ჩვენი გმირები. უკრაინასაც სწორედ ეს გზა გამოვლილი აქვს, მათაც ჩვენსავი დაუნგრიეს მათი მიზნები. ისტორიულად რუსეთს ბრძოლის ორი ხერხი აქვს. ან გეუმება, ან გაბოლებს პოლიტიკურად. ჯერ თითქოს ომში მოგვევლინა მხსნელად, მესიად, მერე კი ქვეყნის შიდა ამბებს ცოტა უყურა, ნახა რომ ისამ ყველაფერი კარგად დაიწყო, თუმცა ბოლოსკენ ტირანია დექცა ამაგი, შეამჩნია რომ ჩვენი აზრი ორად გაიყო და აირჩია სტრატეგია კარგად ნაცადი. ჯერ ბევრი კვლევა ჩაატარა თუ ბრბოს რა უნდა, რა ეზიზღება, როგორია მათთვის მთავრობა, ასე გამოჩნდა დიპ სტეითი ომის მარულა და რუსეთისთვის საოცნებო გაურკვევლობა.
რასაც ოდესმე გვიკეთებდა ცუც და მზაკრობებს, ჩვენივე ხელით გვწამლავდა და ასე გვივლიდა. ასე წაგვართვეს აფხაზეთი, გავყარეს ოსებს, ასე ხალატი წიწამურთან მოკლეს ილია. მაგრამ სპარტა და ბიზანტიაც კი გაქრა მხისვე. ჩვენ კი გადავრჩით ამ ყველაფრის გამოვლის მერე მე გულით მჯერა რომ ყველაფერს გავუძლებთ ისევ, რადგან ქართველთა ისტორია ზეცაში წერენ. მახსოვს ჩვენს ქართველ რაგბისტებზე ყვებოდა მწვრთნელი. რაღაც ერთობათ იცავენ როცა ლელოს ხას. რაღაც კი არა ეს ისაა ქართული გენი, სული ბრძოლაში რომ კაფავდა საქართველოს გზას. წინაპრის ჯიში აჭენებდა ომში ბედაურს. ეს სიამაყე ახლაც რომ გძნობთ ან და გვინახავს, როცა უყურებ ხელებ გარშილ ლაშა ბექაურს ან ხვიჩას, დროშას რომ უკოცნის თავის წვისაფარს, მოდი აქ მორჩეთ, ბევრი თქვით და ბევრსაც გადავწვდი. არავითარი გლობალური ომის პარტია აქ ერთადერთი სიმართლეა მრავალნაცადი. არ დაგავიძეთ რომ რუსეთი ოკუპანტია.